სოციალურ მედიაში უფრო და უფრო რთული ხდება ჯიჯი დამეთანხმები, ნამდვილი ინფორმაციის და ნამდვილი და კალბი ინფორმაციის ერთმანეთისგან განსხვავება ამ პრობლემის გადასაჭრელად შემოგთავაზა მედიის განვითარების ფონდმა ძალიან საჭირო გზამკვლევი, რომლის შესახებაც დღეს სოფო გელავა მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი ისაუბრებს. კი ბატონო, და მივესალმოთ სოფოს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და საკმაოდ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. და ეხა ამ 21 საუკუნეში ძალიან ძნელია ნამდვილი ინფორმაცია განასხვაო რეალური ინფორმაცია განასხვაო ფეიკ ინფორმაციისგან, ეგრეთ წოდებული კალბი ინფორმაციისგან, ჭიჭი ინფორმაციისგან და საინტერესოა რა ხდება ამ სფეროში, აი თქვენ გზამკვლევი გააკეთეთ და შეიძლება მაყურებელს აუხსნათ რა სიტუაციაა ამ სფეროში ზოგადად, სოციალურ სივრცეში, როგორ შეგვიძლია განასხვაოთ ნამდვილი და არასწორი ინფორმაცია. ეხ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა თქვენ რომ ამ მნიშვნელოვანი თემით დაინტერესდით. პრობლემა და გამოწვევა არის რეალურად ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ სოციალურ მედიაში უფრო და უფრო რთული ხდება, რომ შევძლოთ ინფორმაციის გადამოწმება და მივხვდეთ, თქვათ, ჩვენ ვართ თუ არა манипуляციის მსხვერპლი. სწორედ ამიტომ ჩვენ ჩვენს გამოცდილებაზე და ასევე საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით, რასაც მითების დეტექტორი უკვე 3 წელი აკეთებს, ჩვენი გამოცდილება ასე ვთქვათ, ვაქციეთ პრაქტიკულ სახელმძღვანელოდ უფრო ფართო აუდიტორიისთვის, თუ როგორ შეძლონ მათ სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის გადამოწმება. იქნება ეს უბრალოდ სიახლე, იქნება ეს გაყალბებული სტატისტიკა, თუ თქვათ ვიდეო манипуляция, ფოტო манипуляция, თუ სხვა. და სწორედ ამ მიზანს ემსახურება ის, რომ ადამიანები მიხვდნენ, მათ ატყუებენ სხვადასხვა მედია საშუალებები, სოციალური ქსელის სხვადასხვა მომხმარებლები, გვერდები, ჯგუფები თუ ასე შემდეგ, თუ არა. სოფო, რა საკითხებს მოიცავს გზამკვლევი და როგორ ფიქრობთ, ვისთვის იქნება ის განსაკუთრებით საჭირო და ვის დაეხმარება ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში? ეს გზამკვლევი მოიცავს რეალურად 10 თემას, დაიწყება ზოგადად სოციალური მედიის მიმოხილვით, თუ როგორ შეცვალა სოციალურმა მედიამ დღეს ინფორმაციის მიმართ წვდომა, ინფორმაციის გავრცელების ტემპი და ასე შემდეგ. მოიცავს ასევე ძალიან საინტერესო სოციალური ტროლების თემას, რომელიც უფრო და უფრო აქტუალური ხდება დღეს სოციალურ მედიაში. როგორ შევძლოთ ჩვენ განვასხვაოთ, თქვათ, მომხმარებელი, ვისთანაც შევდივართ ხოლმე კომუნიკაციაში და გვიწვევს დებატებში, ისინი მათ უკან ნამდვილი მომხმარებლები დგანან, თუ ეს არის ყალბი, ასე ვთქვათ, ეკაუნთები, ანუ პროფილები, რომლებიც ვთქვათ იმართება. აი, ბატონო, სოფო, შეგვიძლია რამოდენიმე მაგალითი რომ მუთხათ მაყურებელს, როგორ შეიძლება ყალბი ინფორმაცია განვასხვაოთ რეალური ინფორმაციისგან, ალბათ რამოდენიმე ფაქტიც რომ ვთქვათ, ძალიან კარგი იქნება. პრაქტიკული რჩევის სახით რომ გავაშყეროთ ჩვენი მაყურებლისთვის. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ პირველ რიგში აუცილებლად უნდა წავიკითხოთ მთლიანად სტატია და მხოლოდ თქვათ ძალიან იმზიდველ და ყვითელ სათაურებს არ უნდა ვენდოთ ხოლმე და ხშირად ხდება, როდესაც სათაური მაგალითად არ შეესაბამება ხოლმე მთლიანად ტექსტსაც. ძალიან ხშირად ხდება, მსგავსი ფაქტი, კი. დიახ. და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს დავადგინოთ. ასევე მნიშვნელოვანია რომ შეხვედოთ თქვათ რომელი მედია საშუალება ავრცელებს. ჩვენ შეიძლება გვქონდეს გარკვეული წარმოდგენები კონკრეტული მედიების მიმართ, ვიცოდეთ მათი პროფილები, ვენდობოდეთ ან არ ვენდობოდეთ და ამიტომ მედია საშუალების იდენტიფიცირება და მათი სახელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე უნდა დავაკვირდეთ თქვათ იქ კონკრეტულად წყაროებზე თუ არის საუბარი ან გვაწვდიან რაღაც სტატისტიკას მაგალითად რაიმე ინფორმაციის შესახებ. მეცადო დავადგინოთ იმ წყაროების უკან დინდგას ან რომელი ორგანიზაციებიდანან თუ სტატისტიკაზეა საუბარი, თქვა რომელი კვლევითი ორგანიზაციის მიერ არის ჩატარებული. ამ შემთხვევაში საინტერესო არის ხოლმე კიდევ ის, რომ რაღაც მონაცემი შეიძლება იყოს სიმართლე, მაგრამ თუ თქვა სხვა მონაცემებთან ერთად არ მომატო ფინეს მე ინფორმაცია, ხვდები манипуляციის მსხვერპლი, იმიტომ რომ ცალკე აღებული რიცხვი შეიძლება საერთოდ არ მაძლევდეს მე სრულ სურათს. და ამიტომ შეიძლება ამით მოახდინონ ჩემი манипуляция და ასევე საინტერესო ის კვლევის მეთოდოლოგია და სხვადასხვა ხერხები და სხვადასხვა მარკერები არსებობს, რომელთა შეგვიძლია ვივარაუდოთ ესა თუ ის ინფორმაცია არის ყალბი თუ არა. სოფო, საკმაოდ პრაქტიკული რჩევებია, საკმაოდ ისეთი გამოსადეგი ყოველდღიურ ცხოვრებაში, დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანის ინტერესს გამოიწვევს, ამიტომ აუცილებლად უნდა კითხოთ, იგეგმება თუ არა ეს ფართოდ გავრცელება ამ გზამკვლევის და სად იქნება ის ხელმისაწვდომი.
ეხლა ეს გზამკვლევი ჩვენ რეალურად მოვამზადეთ მითების დეტექტორის ლაბორატორიის ფარგლებში, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, გვაქვს სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ჯგუფებს ვიღებთ, სტუდენტებს, რომლებიც არიან ძირითადად არა ჟურნალისტები, და თითო ჯგუფში დაახლოებით 20 ადამიანი მონაწილეობს და ისინი სწავლობენ ამ პრაქტიკულ ხერხებს პრაქტიკული მაგალითების მიხედვით. და რეალურად ეს ადამიანები მერე თავად ერთვებიან ინფორმაციის გადამოწმების პროცესში და აქვეყნებენ მათ მიერ გადამოწმებულ ინფორმაციას. და ეს არიან აქტიური ადამიანები, რომლებსაც მერე თავად აქვთ გავლენა სხვადასხვა სოციუმზე, თავიანთ წრეზე და ავრცელებენ ინფორმაციას. ამას გარდა ჩვენ ამ გზამკვლევით დავდივართ რეგიონებში, რეალურად მოვიცავთ თითქმის ყველა რეგიონი და გვქონდა აქტიური კომუნიკაცია ახალგაზრდებთან და მათაც უტარებს. სხვა საინტერესოა ქართულ ინტერნეტ სივრცეში თუ არის რაიმე ესეთი შავი სია იმ საიტების, რომლებიც დეზინფორმაციას კონკრეტულად მხოლოდ ამ ინფორმაციაზე არიან დაყრდნობილი, მიზან მიმართულად დეზინფორმაციულ ინფორმაციას არცელებენ. აი ეგეთი საიტები თუ შეგვიძლია რომ დავასახელოთ რამოდენიმე მაინც. ან ჩვენი მიზანი რეალურად არ არის რომ ვთქვათ რომელიმე მედია შავსიაში მოახვედოთ და მაგრამ არის, მე ვიცი და ალბათ ყველა ჩვენთაგან მაინცის ესეთ საიტები, რომელიც ყოველთვის გამორჩევა მსგავსი ტიპის დეზინფორმაციული სტატიებით და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მონაცემებს რეალურად მედია მონიტორინგს ეფუძნება, რომელიც მათ მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის საფუძველზე კეთდება. ჩვენ შეგვიძლია გავმიჯნოთ რამდენიმე ტიპის მედია, რომლებიც ღიად ახდენენ, ვთქვათ, რუსული პოლიტიკის მხარდაჭერას და ღიად პრორუსული სარედაქციო პოლიტიკას. ესეთი არის მაგალითად ონლაინ გამოცემა საქართველო და მსოფლიო. ასევე არის Facebook-ის აქტიური გვერდი პოლიტიკანო, რომელიც ძირითადად საბჭოთა ნოსტალგიის გაღვივებით არის დაკავებული. მეორე მხრივ არიან ეგრეთ წოდებული ეთნონაციონალისტური პროქართული პოლიტიკით გამორჩეული მედიები, ვთქვათ ობიექტივი, რომელიც ესე პოზიციონირებდა 2017 წლამდე, რომელიც დაკავშირებული არის ღიად პრორუსულ უკვე პოლიტიკურ პარტიასთან პატრიოტთა ალიანსი, რადგან ისინი უკვე პირდაპირ მოითხოვენ რუსეთთან პირდაპირ დიალოგს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ და ასევე ნატოსთან ინტეგრაციის შესახებ. თუმცა საინტერესო არის, რომ მიუხედავად მათი პოზიციონირებისა, მათი განსხვავებებისა, მათი მესიჯები არის იდენტური და ავრცელებენ ერთ ნარატივს, რომელიც მოდის რეალურად რუსული წყაროების. აქვე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ რუსული პროპაგანდის მთავარი ატრიბუტი საქართველოში არ არის რუსული ტელევიზია, რომ ძირითადად ესე წარმოუდგენიათ ხოლმე. მთავარი იარაღი აქ არის ქართული ძალები. ძალიან ბევრი ქართული ინტერნეტ საიტი არის მსგავსი ტიპის პროპაგანდის მატარებელი საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა, ხალხო, სოფო. სოფო გელოვა, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის სტუდია.